Ზუგდიდში გამსახურდიას ქუჩა ნომერ 19-ში PSM ახალი აფთიაქი გახსნა, სადაც მედიკამენტებთან ერთად საბავშვო პროდუქტების დიდი არჩევანი და ფრანგული კოსმეტიკაა წარმოდგენილი. ახალი აფთიაქის გახსნისთვის PSM 200 000 ლარამდე ინვესტიცია განახორციელა და 20-მდე ადგილობრივი მოქალაქე დაასაკმა. გახსნის ცერემონიალს PSM წარმომადგენლებთან ერთად ქალაქ ზუგდიდის მერი ირაკლი გოგოხიას ესწრებოდა, რომელმაც აფთიაქი წარმომადგენლებთან ერთად საზეიმო ლენტი გაჭრა. ქალაქის მერის განცხადებით ახალი ობიექტის გახსნა მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს დასაქმებას. გაიხსნა ახალი მესამე აფთიაქი უკვე ზუგდიდში, ახალი სამუშაო ადგილები შეიქმნა და უსურებს წარმატებებს და ძალიან კიდე ზუგდიდს უსურებს, რომ ასეთი ბევრი სამუშაო ადგილები, ახალი საწარმოები, ახალი აფთიაქები, ახალი ქსელები გაიხსნა და უფრო მეტი ზუგდელი დასაქმდეს, უფრო მეტი დოლარი შევიდეს ნებისმიერი ზუგდელის ოჯახში. PSP-ს მარკეტინგის დირექტორის თორნიკე გურულის განმარტებით სააფთიაქო ქსელში მყიდველებს მნიშვნელოვანი ფასდაკლების აქცია ელოდებათ. 14 ადამიანი დავასაქმეთ და 200 000 ლარის ინვესტიცია განახორციელეთ. ყოველ სამშაბათს, ოთხშაბათს და პარასკევს მომხმარებელს ყველაზე დაბალ ფასს თავსავთ, ასევე ყოველი თვის შაბათკვირას გვაქვს ბავშვთა დღეები, ისევე როგორც გვაქვს ყოველი თვის პირველ კვირას ფრანგული კოსმეტიკის დღეები. ამ ობიექტზე წარმოდგენილია ყველა ის ძირითადი პროდუქტი, რომელიც ადამიანს ჭირდება ჯანმრთელობისა და სილამაზისათვის. ფარმაცევტული კომპანია PSP საქართველოს ბაზარზე უკვე 21 წელია ფუნქციონირებს. ზუგდიდის მასშტაბით კი ეს აფთიაქის მესამე ფილიალია.